ბატონო თამაზი, ადამიანს ერთი გასაოცარი თვისება აქვს. წარმოგიდგენიათ თურმე გომბეშო, აი ჩვეულებრივი გომბეშო უმოძრაო მწერს ვერ ხედავს. და მხოლოდ მაშინ შენიშნავს თვალწინ თუ ჩაუფრანს და მაშინვე გადასანსლავს. გაიგეთ? დიახ. და თუ შორიახლო ეს მწერი არაა, მაშინ გომბეშოს თვალწინ ნაცრისფერი ეკრანი აქვს და მხოლოდ მაშინ გაუცოცხლდება მზერა, თუ სადმე მწერი გაჩნდა. თურმე ასე იმიტომაა, მუდამ რომ უყურებდეს გარემოს და ფერებს აღიქვამდეს, დაღლილობას ვერ გაუძლებს და მოკვდება. იმიტომ რომ ტვინი მეტად მარტივადაა აქვს მოწყობილი. ამ გომბეშოს. და აი ადამიანი კი, ადამიანის ტვინი პირიქითაა, თუ არ იფიქრა, არ დაინახა, არ იოცნება, სწორედ მაშინ იფიტება და კვდება.